Osman Radio Ardai Dardos, Tekusmeti Saati, 22 წუთი შესრულდა, სრულიად საქართველოში და ვინაიდან რადგანაც დღეს არის პარასკევი, სტუმრიანობა ჩვენს ტალღაზე 5-ზე დაიწყება გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ახლა კი მე თავისთავად, როგორც კი აღვნიშნეთ, დღის განმავლობაში არაერთხელ არაერთი ლამაზი სიმღერა ექსკლუზივი სახით გაჟღერდება ჩვენს ტალღაზე და დღევანდელი ჩვენი რიგით პირველი სტუმრები მსურს წარმოგიდგინოთ. ყველასათვის საყვარელი მომღერალი, შემსრულებელი, ისრაელში მოღვაწე ქართველი შემსრულებელი ბადრი ჯანაშვილი გვესტუმრა და ასევე უამრავი კარგი სიმღერის ავტორი, კომპოზიტორი ნინო ახვერდაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, შუადღე მშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით, ქალბატონო თაგო, და მივესალმები თქვენს რადიოს მსმენელებს, დიდი სიყვარულით. მეც მოგესალმები, დიდი სიყვარულით. ძალიან მიხარია ის, რომ დღეს ჩვენი სტუმრები ბრძანდებით, ჩვენი, ანუ არდაი დარდოსი და ჩემი პირადად. და პირველ რიგში მაინტერესებს, როგორ ვართ, როგორ განწყობაზე ვიმყოფებით. ძალიან დიდი სიხარულით მოვედი თქვენთან, ყოველთვის მიხარია თქვენთან მოსვლა და თქვენის ეთერით, რომ გაჟღერდეს ხოლმე ჩვენი ლამაზი სიმღერები, ჩვენი შესრულები სიმღერები. ეხლა საკმაოდ მარტივია იმის გაგება, რომ სიმღერა, რომლის ავტორიც გახლავთ ნინო, სიმღერას ასრულებთ თქვენ, ანუ სწორედ ამიტომაც დუეტში გვესტუმრეთ, ხომ ასია? მივესალმები ნინოს. მოგესალმები თაკო, მივესალმები სრულიად საქართველოს არდაი დარდოს მსმენელს, მიხარია დღეს თქვენთან ყოფნა. ჩვენც ასევე, ესე იგი დღეს ფაქტიურად მე და ნინო პირველად შევხვდით ერთმანეთს და არადა მის დაწერილ ლექსზე, სიმღერას უკვე ერთი ორი წელია რაც ვასრულებ დუეტში ჩემს მეგობართან ერთად და ისე მოხდა, რომ საკმაო წარმატებული სიმღერა. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. რაც შეეხება ახალ სიმღერას, ჯერ პირველ რიგში მე როგორც ვიცი თქვენ უკვე რაღაც გარკვეულ თვეები, ანუ ბადრი ჯანაშვილი იმყოფება საქართველოს ტოლოში, ხო, თბილისში 5 თვე. კი ბატონო, თვე უკვე აქეთავარ და მე მგონი წასვლა აღარ მინდა და ესეა საქართველოს, ანუ არც აპირებს წასვლას თუ ერთი თუ კიდე მე მგონი რომ ვიქნები აქეთ. Ну, ერთი თვე და პრინციპში ახალი წელიც მოვა და ეხა ახალ წელს რომ საქართველოში არ შეხვდეთ. კი, მართალია, მაგრამ ძალიან ბევრი მეგობრები მოდიან ისრაელში საახალ წლოდ და მე მგონი იქ მომიწევს. აი, იქ მოგიწევთ შეხვედრა ახალი წლის. ანუ ქართველები აღნიშნავთ ხოლმე იქ 31-ში, ხო, ტრადიციულად. თორე მე როგორც ვიცი, იქ ახალი წელი აიღნიშნება სექტემბერში. თუ არ ცდები. ებრაული კალენდრით. ებრაული კალენდრით. კარგი. ანუ ესე იგი ეს თვეები აი საქართველოში, ახლა თბილისში უშუალოდ რას საქმიანობთ? წინა გადაცემაში მე თქვენ მოგახსენეთ, რომ мама პაპორის სახკარი აღვადგინე მეთქი და ხელის შევლება კიდე უნდოდა და ყველაფერი მოუჩი. ყველაფერი. ანუ დასრულდა ფაქტორად და ახლა უკვე კომფორტულად შეგიძლიათ იცხოვროთ. Ну, ესეთი სასიამოვნოა ეს გრძნობა, რომ ყველაფერი აღდგა. ჩვენი ქართული ებრაული ფესვები საქართველოს 26 საუკუნეა მოდის. ჩემო თაგო და ძალიან მინდოდა, რომ ეს мама პაპური აღმდგარიყო და აღსდგა, ასე ვიტყვი რა. ძალიან კარგი. კარგით, როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა, თქვენი და ნინოსი, როგორია ამ სიმღერის ისტორია, რომელსაც ახლა მოვისმენთ? სხვათაშორის ნინო გავიცანი საქართველოში წლებია უკვე. კარგი ხანია უკვე. და შემდეგ ალბათ ერთ-ორ სიტყვას იტყვის ნინო თვითონ. კი ბატონო, ანუ როგორ დაიწყო თქვენი მეგობრობა და როგორ შეიქმნა რიგით პირველი სიმღერა? აი, ასე რაღაც ღმერთისგან ალბათ სასწაული ჩემთვის მოვლინებული იყო, რომ მე გავიცანი ბატრი წლების წინ, უკვე ალბათ 3-4 წელია ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ, დავმეგობრდით და არა მარტო მეგობრები ვართ, თითქმის ერთი ოჯახი ვართ ჩვენ. და შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი, ძალიან ბევრ ადამიანს დავუმეგობრდი, ძალიან ბევრ მომღერალს, რომელიც ისრაელში მოღვაწეობს, მოსკოვში მოღვაწეობს და ნუ არ ვიცი, გაიშალა ეს მეგობრობის სფერო ყველა ქვეყანაში თითქმის რა, საბერძნეთში, ამერიკაში, ბელგიაში, მოსკოვში, ნუ ისრაელში თავისთავად.
რატაც ამოვიდა ჩვენ ხშირად საუბრობდით, რომ აი, ნუ რა, კარგი სამეგობრო წრე ყავს, როგორ გვიყვარს ერთმანეთი, როგორ ვეფერებით, ვეხუტებით, როგორ გვენატრება ერთმანეთი, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანი არ ვცილდებით ხოლმე, მაინც ბადრი განსაკუთრებით საქართველოს გიჟი მოყვარულია და მარტო мама პაპისეული სახლი კი არა, უბრალოდ არ შეუძლია სიცოცხლე თბილისის გარეშე და საქართველოს გარეშე და ყველა ალბათ ასე არის, ვისაც უყვარს თბილისი და ვისაც უყვარვართ ჩვენ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი.